რაღაც მაგდაგვარი შეგრძნება მაქვს ხელში. ასე რომ ეს მომეწონა ძალიან კარგია. უარყოფითი თვისებები რა გითხრათ, აი თითქმის ამ იარაღზე, ნუ მოდი ესე ვთქვათ რა, რომ ზოგს არ მოწონს თვითონ ეს არ 15-ები და ასე შემდეგ რა, რაღაცზე აღარ განმეორდები, მაგრამ მოდი ვისაც მოგწონს გაგვატარეთ რა. თუ იარაღს მოუვლით, არის ძალიან ისეთი უპრეტენზიო იარაღი და ასე შემდეგ. ღვედი უყენია. ანუ ღვედის ჩამოსაკიდია აქ, აი აქ. ეხსნება უკეთდება. აი აქაც ეგეთი სიტუაციაა. <laughs> ეს მაგრამ მომწონს. არმალაითი არის R15. მოკლედ, აი აქაც შეგიძლიათ რომ გაუკეთოთ ღვედი, აი ამაში. აი აქაც შეგიძლიათ აქ დარეზინებულია უკან, მოკლედ მომწონს რა. სიამოვნებით ვიქონიებ.